მრავალპროფილური კლინიკა არ ნიშნავს უბრალოდ ბევრ კაბინეტს ერთ შენობაში. თანამედროვე მედიცინაში პაციენტს და მის ოჯახს არ უნდა უწევდეთ საკუთარი მკურნალობის დაგეგმვა, კოორდინირება. პაციენტს არ უნდა ჭირდებოდეს თავად გადაწყვიტოს, რომელი ანალიზი ჩაიტაროს, რომელ ექიმს მიმართოს, როგორ დააკავშიროს ერთი სპეციალისტის შეფასება მეორე ექიმის გადაწყვეტილებასთან. სწორედ ამას უზრუნველყოფს ინტეგრირებული პრაქტიკის ერთეული. ეს არის მოდელი, სადაც ერთი პაციენტის პრობლემის ირგვლივ ერთიანდება მრავალპროფილური გუნდი, რეპროდუქტოლოგი, ემბრიოლოგი, ქირურგი, გინეკოლოგი, ენდოკრინოლოგი, უროლოგი, ანდროლოგი, საჭიროების შემთხვევაში ნევროლოგი და კარდიოლოგი, ლაბორატორია, კოორდინატორი. ეს არის სისტემა, სადაც პაციენტის პრობლემა არ იშლება ცალკეულ ვიზიტებად, გადაწყვეტილებებად ან ანალიზებად. რეპროდუქციულ მედიცინაში ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რადგან შედეგზე გავლენას ახდენს არა ერთი ფაქტორი, არამედ მთლიანი კლინიკური სურათი. ყველა პაციენტი ინდივიდუალურია, ერთსა და იგივე დიაგნოზსაც კი შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული მიზეზები, განსხვავებული რისკები, განსხვავებული კლინიკური საჭიროებები. სწორედ ამიტომ შედეგი მიიღწევა მხოლოდ მაშინ, როდესაც გადაწყვეტილებას იღებს არა ერთი სპეციალისტი, არამედ კოორდინირებული გუნდი. მრავალპროფილური კლინიკის მთავარი უპირატესობაა ნაკლები ქაოსი, ნაკლები ინფორმაციის დაკარგვა და ზუსტი თანმიმდევრული მტკიცებულებებზე დაფუძნებული გადაწყვეტილებების მიღების შესაძლებლობა. ლიდერმედში ჩვენი მიზანია პაციენტის რეპროდუქციულ პრობლემაზე ერთი ექიმის ნაცვლად მთელმა გუნდმა იზრუნოს შეთანხმებულობა.